بسم الله والصلاة والسلام على رسول الله وعلى آله وأصحابه ومن تبعه بإحسان إلى يوم الدين رب اشرح لي صدري ويسر لي أمري واحلل عقدة من لساني يفقهوا قولي اللهم ثبتنا عند موتنا بلا إله إلا الله اللهم اجعلنا من الذين آمنوا وعملوا الصالحات وتواصوا بالحق وتواصوا بالصبر آمين يا رب العالمين السلام عليكم ورحمة الله الله عز وجل خو ჩვენი რამადანი მარხვა ყაბულიანი გახადოს الله عز وجل خو რომ ჩვენი მარხვის მერე ცხოვრება უფრო იმანიანი გახადოს الله خو რომ ერთი დღე არ გავიდეს ისე ჩვენი რომ ჩვენი იმანი არ მოიმატოს რამადანი დამთავრდა ძმებო პირველ რიგში შუქრი უნდა მივცეთ ალლას რომ ჩვენ გავიარეთ ეს ერთი თვე რამდენი იყო ხალხი რომელიც ვერ გაიარა ეს ერთი თვე ჩვენთან ერთად ამიტომ ძმებო ვალლაჰი უდიდეს შუქრი უნდა გავაკეთოთ ალლაჰის მიმართ რომ ჩვენ ეს თვე გავიარეთ მარხვაში იბადატში მეჩეთებში ალლაჰის ხსენებაში ალჰამდულილlah პირველად მე თქვენთან ერთად ძალიან კაი დრო გავატარე თქვენც ასევე ვიცით კაი დრო გაატარეთ სხვა მეჩეთებში და ასე შემდეგ აქება ალლას მაგისტრის ეს არის მარტო ალლაჰის დამსახურება ძმებო არა იმისთვის რომ ჩვენ მართ ეგ მაგარი კაცები და ასე შემდეგ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ალლაჰის დამსახურება ეხლა კი ძმებო უნდა ვილაპარაკოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე რომელსაც ქვია რა მოდის რამადნის მერე შეიძლება თქვათ რომ ამ პატარა გაკვეთილი სახელი იქნება რა არის რამადნის მერე ხალხი იყოფება იფტრის დროს ან იფტარ ბაირამის დროს ან რამადანის დროს იყოფება სამად ძმებო სამად პირველი ხალხი არის ის რომელიც ამოიღო რამადნიდან ძალიან დიდი ფაიდა ამოიღო ძალიან დიდი ხერი ამოიღო და ასევე მაგათ უხარიათ ამ ხალხს უხარიათ რომ რამადანი გაიარეს თაყვანისებით იბადათით უხარიათ რომ ეს თვე გაიარეს ხეირით არ გაიარეს ჰაერს და ასე შემდეგ ალლაჰ მაგახოლოს ამ ხალხის შორის ამინ მეორე კატეგორია არის ძმებო ის ხალხი რომელიც უხარია რომ დამთავრდა რამადანი არა იმის გამო რომ ანუ კარგად გაატარა ეს თვე და აჯრის გამო რა თქმა უნდა ეგას უხარია მაგრამ უფრო მეტი უხარია ამ ხალხს იმიტომ რომ ეხლა შეუძლია ჭამოს შეუძლია დალიოს და ასე შემდეგ ანუ რას ჰალალი იყო რას ჰარამი იყოს მისთვის მარხვის დროს დღითი ეხლა მისთვის ჰალალია და მაგაში პრობლემა არ არის პრობლემა რომ ადამიანს უხარია რომ ეხლა შეუძლია დღითი ჭამოს მაგაში არანაირი პრობლემა არ არის როგორც თქვენ ალიმებმა როგორც შუმამა სალლალლაჰუ ალაიჰი ვასალამ რა თქვა ლისაიმი ფარჰატან მარხულ ადამიანს აქვს ორი სასიხარულო ამბავი ფარჰატუნ ინდა ფიტრიჰი პირველი სასიხარულო როცა იფტარს აკეთებს ვა ფარჰატუნ ინდა ლიყა რაბიჰი და მეორე სასიხარულო ამბავი როცა თავის ალლას ანუ თავის ღმერთს ნახავს რომ აჯრს მიიღებს ანუ პრობლემა არ არის იმაში რომ ადამიანს უხარია რომ რამადანი დამთავრდა იმ მხრიდან რომ ეხლა შეუძლია ჭამოს დალიოს და ასე შემდეგ მესამე კიდე კატეგორია ძმებო არიან და ალლაჰმა დაგვიფაროს ამ კატეგორიისგან არის ის ხალხი ძმებო რომელსაც უხარია რამადანი დამთავრდა იმის გამო რომ ეხლა შეუძლია ცოდვები გააგრძელოს არის ხალხი რომელსაც ეთაყვანება ალლას მხოლოდ რამადანში მოვიდა რამადანი იძახის აი ხა მოვიდა თაყვანისცემის დრო ეხლა უნდა გავიხსენ ალლაჰი და როცა გადის რამადანი ღმერთი არ ახსენდება და ამ ხალხს ეს ხალხი ისე ელოდება რამადის დამთავრებას თითქოს არიან ციხეში და ეხლა იძახინ ერთ თვე მოვდი ეხლა ციხეში დამთავრდება მე გავალ თავისუფლებაზე და მე დაუბრუნდები ცოდვებს და ასე შემდეგ ეს არის ყველაზე უბედური ხალხი ალლაჰის წინაშე ალლაჰმა დაგვიფაროს ეგეთი მდგომარეობით მენე ძმებო მინდა ერთი პატარა ისტორია მოვიყვანო რომელიც ალლაჰმა მოიყვანა ყურანში ეს არის ყარუნის ისტორია იყო ეგეთი ადამიანი ყარუნ ალლაჰმა მაგას მისცა ძალიან დიდი ქონება უზარმაზარი ქონება ყურანში არის ნახსენები ძმებო რომ მაგას მარტო აი მისი ოქროულობის იმდენი გასაღები ქონდა მაგას რომ რამოდენიმე ძლიერ ჯანიანი კაცი ათრევდა იმ გასაღებს მე მარტო გასაღებს ლაპარაკობ წარმოვიდგინე ძმებო მე უკვე ლაპარაკობ ოქროულობაზე და ასე შემდეგ და იყო ხალხი ყარუნის დროს როცა უყურებდა მაგას ამბობდნენ ალლაჰი ყურანში ახსენებს ამბობდნენ რომ ნახე რამხელა ქონება მისცა მაგას ღმერთმა ანუ მაგათაც უნდათ ეს ქონება უნდათ მაგათთვის შური ქონდათ და ასე შემდეგ უნდათ ეს ქონება მაგრამ ყარუნს ეს ქონება მისთვის სიკეთე არ მოუტანა ეს ქონება რატომ იმიტომ რომ თავის გულით არ აღიარა რომ ეს ქონება რომელიც მაგასთან მოვიდა არის ალლაჰისგან ხალხმა მაგას უთხრა ყარუნს უთხრა ხალხმა რომ ნუ გიხარიაო ანუ როგორ სიხარულით თაკაბურის სიხარულით ნუ გიხარიაო გამოიყენე ეს ფულიო ალლაჰის გზაზეო ჰალალშიო და ასევე შენი თავის არ დაგავიწყდესო მაგრამ ყარუნმა რა თქვა ძმებო მაგან თქვა რომ ეს ფული ეს ოქროულობა ეს ყველაფერი რას მე მაგ სიმდიდრე ეს არის ჩემი დამსახურება
ჩემი გამოცდილება, ჩემი ვაჭრობა, ჩემი თიჯარათი და ასე შემდეგ, ჩემი ბიზნესი, ეს ღმერთისგან არ არის, ეს არის ჩემი მშობლებისგან და იმ ცოდნის გამო, რასაც მე მივიღე. ალლაჰმა რა გაკეთა ამ ადამიანისთვის, დაღუპა ეს ადამიანი, გახსნა მის ფეხების ქვეშ მიწა და ჩავარდა ეს ადამიანი მიწა. ანუ ძმებო, აქ რას გებულობ ჩვენ რომ პირველ რიგში ადამიანი უნდა აღიაროს, რომ ნებისმიერი ხეირი რაც მაგას აქვს, არის მისთვის, არის ალლაჰისგან. როგორც რამადანი, ალჰამდულილlah ძმებო, რომ ჩვენ გავიარეთ რამადანი. უნდა ვაღიაროთ ეს გული ძმებო, გულით უნდა ვაღიაროთ, რომ ალლაჰმა დაგვეხმარა ჩვენ რამადანის გავლა. მე ძმებო, უნდა გავიხსენოთ, რომ რამდენი დიდი ნეიმათია, რომ ჩვენ გავიარეთ რამადანი. რამდენი დიდი ნეიმათია, რომ რამადანში ჩვენ მეჩეთში დავდიოდით, ლოცულობდით, თარავიჰსა დავდიოდით, ბოლოს იატიკაფშიც მეჩეთში შევდით, იბადას ვაკეთებდით, ალლაჰი გვახსენდებოდა. ემო რამდენი ხალხი არის ძმებო, ამბობენ მუსლიმანები ვართ, მაგრამ მოდის მარხვის დრო, არანაირი ალლაჰი არ აინტერესებს. ას ყურანი არ აინტერესებს, ას ლოცვა არ აინტერესებს და ასე შემდეგ. უბრალოდ ხანდახან შეიძლება ხალხის გამო მარხულობს. რახა ჩემი ძმაკაზე, რახა ჩემი მეგობარი მარხულობს, მეც უნდა ვიმარხულო, რატომ? ხალხი ჩემზე ცუდად რა სიტყვის. ეგეთ ადამიანს არანაირი მაგას, ეგეთი ადამიანი არანაირი მისთვის ხეირი არ არის. როგორც შუმამა სალალაჰუ ალეიჰი ვასალამ თქვა, ინნამალ აъმალუ ბინნიათ. ნებისმიერი საქმე არის აწონილი, რითი? ნიეთი განზრახვით. ადამიანს თუ ქონდა ცუდი განზრახვა, მის არანაირი არ აქვს მაგას აზრი მის მარხვას. მე ძმებო, ეხლა ნახეთ ძმებო, რამადანი დამთავრდა, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როგორ აი მაგალითად ჩვენ ხო გვინდა ვიცოდეთ, ალლაჰმა მიიღო ჩვენი მარხვა თუ არა? ალლაჰმა მიიღო ჩვენი რამადანი და თუ არა ჩვენი ურაზა. ნახეთ ალიმები რას ამბობენ? იზახიან რომ მინ ალამათი ყაბული ტა'a იმ ნიშნებიდან რომ ალლაჰმა მიიღო შენი მორჩილობა, ანუ შენი იბადათი რამადანში, ატა'ატუ ბა'დაჰა. ატა'ატუ ბა'დაჰა რას ნიშნავს რომ ანუ შენ აგრძელებ თაყვანისცემა ალლაჰის მიმართ. რა რამადანი დამთავრდა, შენ ეხლა აფიქრობ, всё, ეხლა მე შემიძლია თაყვანისცემისგან დავისვენო. მე უკვე ლოცვა არ ვილოცებ, მე უკვე ასე შემდეგ გავაკეთებ იმ ცოდვებს, რომელსაც ვაკეთებ. არა, შენ ცდილობ რომ გააგრძელო შენი დღეები ისე როგორც შენ იყავე რამადანში. ეს არის იმის ნიშანი, რომ ალლაჰმა მიიღო შენი კეთილი საქმე, შენი მარხვა. ვალ ჰასანათუ თუნადი უხტაჰა. ალიმები ძახიან რომ კარგი საქმე ყოველთვის ეძახის თავის დას. ალიმები ძახიან, როცა ადამიანი აკეთებს კაი საქმეს ალლაჰის ხათრისთვის, ანუ გულწრფელად აკეთებს ამ საქმეს, აუცილებლად ამ კაი საქმეს მე მოვა კიდე კაი საქმე. და თუ ძმებო, აი უნდა გავაკონტროლო ჩვენი თავი, უნდა შევხედო, ანალიზი უნდა მივცეთ ჩვენი თავი ძმებო. აი უნდა ეხლა შევხედო ჩვენი თავებს. ეხლა მე უკეთესი ხდები, თუ მე უბრუნდები ცოდვებთან. თუ ჩვენ ყველანი ძმებო გზნობთ რომ ჩვენ ეხლა უბრუნდები ცოდვებთან, აი აქ კონტროლი უნდა ძალიან დიდი კონტროლი, დიდი ანალიზი უნდა მივცეთ ჩვენ თავს და განგაში უნდა ჩავხდოთ, რატომ რომ უკვე მე ვარ ცუდ დღეში. შეიტანები გამოვიდნენ ძმებო. ჩვენ ვიცით ალლაჰ მაზავაჯალ შეიტანებს კეტავს ჯაჭვებში, როცა მოდის რამადანი. რამადანი დამთავრდა ეხლა. ეხლა გამოვიდნენ შეიტანები, რომელიც თქვენთვის უნდა მარტო ზიანი. ალლაჰმა ყურანში თქვა რომ ადუვუ მუბინ, თქვენთვის არის ნათელი მტერი. ამიტომ მაგათ არ ზინავ ძმებო. ისინი ძალიან ბევრნი არიან, მაგრამ ჩვენთან არის ალლაჰი აზავაჯალ. მაგრამ როდის იქნება ალლაჰი ჩვენთან ერთად, როდის იქნება ჩვენი მფარველი, თუ ჩვენ ვიქნებით ალლაჰთან ერთად. ალლაჰმა ყურანში რა თქვა? ინ თანსურულლაჰა იანსურკუმ ვა იუსაბიტ აკდამაკუმ. თქვენ თუ დაიხმარებით ალლაჰს, ალლაჰი დაგეხმარება თქვენ. და გაამაგრებს თქვენ ფეხებს, ანუ მყარად დადგებითო. თუ ჩვენ ვიქნებით ალლაჰთან, ალლაჰი ასევე იქნება ჩვენთან ერთად, ძმებო, ალლაჰ ყოველ ჩვენთან ერთად იყოს ჩვენთან ერთად. ამინ. მე ძმებო, ალიმები იძახიან და სალაფები იძახიან. ინნა მინ ალამათი ყაბული სიამ. მარხვის იმ ნიშნებიდან რომ ალლაჰმა მიიღო შენი მარხვა, ვალ ყიამ და ასევე შენი თარავიხი და ასე შემდეგ, რამადანის თვეში, ან თაკუნა ჰალულ აბდი ბადა რამადან ჰალა საკინა ვა ვაყარ. რომ ადამიანის, ანუ მორშული ადამიანის რამადანის მერე მისი მდგომარეობა არის ღვთისმოშიშე მდგომარეობა და კარგი მდგომარეობა ალლაჰის მიმართ. ვა შუქრინ და ასევე არის მადლიერი. ჩვენ უნდა ვიყოთ მადლიერი ალლაჰის მიმართ, გავიარეთ ეს თვე და ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ეხლა ძმებო, ეს არის მადლიერება ალლაჰის წინაშე. ალჰამდულილlah ჩვენ დროს, ჩვენ ფულს, ჩვენ ჯანმრთელობას ვიყენებთ ეხლა რაში? ალლაჰის თაყვანისცემაში. ეგაც არის შუქრი თაბარაკ ვა თაალა. ვა ისანი ფი იყბალი ალა ალლაჰი აზზა ვა ჯალ. და ეხლა ჩვენ უნდა ვეცადოთ, რა უნდა ვეცადოთ, რომ ალლაჰის წინაშე უფრო მეტი მოუმატოთ კაი საქმებს. არ უნდა მოვდუნდეთ ძმებო, არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეხლა რამადანი დამთავრდა, შემიძლია ეხლა დავისვენო. ვა იდა კანა ალ აბდუ კადალიკა. და ალიმები იძახიან, და თუ იქნება მორწმუნე ადამიანი ეგ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაში ძმებო? რა ვთქვი? რომ იფიქროს თავის კაი საქმეებს, ანუ არ მოდუნდეს, გააგრძელოს თაყვანისცემა. ფა ინა ჰადა მინ ალამათილ ყაბულ. მაშინ ეს არის რა? ეს არის შენი მარხვის მიღების ერთ-ერთი ნიშანი. რომ არის ყაბულიანი შენი მარხვა. ვა ალამათილ ხეირია. და არის იმის ნიშანი, რომ შენ გაქვს ხეირი.
ალლაჰ მოგახოლოს მაგას შორის. მაგრამ თუ ადამიანი ძმებო აკეთებს პირიქით ახდება. თუ ადამიანი აკეთებს პირიქით, ეს არის იმის ნიშანი, რომ ღმერთმა არ მიიღო მისი მარხვა. გაიხსენეთ ხადისი. ეს ხადისი თქვენ ყველანი ძალიან კარგად იცით, მაგრამ უნდა შევახსენოთ. შუმამა სალლაჰ ალეიჰი ვასალამა როცა ავიდა მინბარზე და თქვა სამჯერ ამინ. საჰაბები როცა მაგას კითხეს, რატომ თქვი ამინ ე რასულალლაჰ? ხუთბის დროს, ჯუმის დროს, ხუთბაზე. და შუმამა სალლაჰ ალეიჰი ვასალამა თქვა, მოვიდა ჩემთან ანგელო ჯიბრილ და მითხრა, ე მუჰამმად, ადამიანი რომელიც მიაღწია რამადანამდე და გაია რამადანი და არ ეპატია მაგას, ვა ეგეთ ადამიანს და ხეირი არ ანახოს ეგეთ ადამიანიო. თქვი ამინ ე მუჰამმად და მუჰამმად სალლალლაჰუ თქვა ამინ. მაგას არჩევანი არ ჰქონდა. ჯიბრილ უბზანა მაგას, ესე იგი ვის ბზანება იყო? ვის ძმებო? ალლაჰის ბზანება. თუ ჯიბრილის ბზანება იყო გაბრიელის, ეს იგივეა ალლაჰის ბზანება. ნახეთ ძმებო, ალლაჰი აკეთებს ეგეთ დუას ხალხისთვის, რომელიც შევიდა რამადანში. მაგრამ მაგას არ ეპატია. რატომ? ადამიანი რომელიც არ ანებებს ცოდვებს რამადანში, რამადნის გარეთ მე დაანებებს მაგას ძმებო, რა თქმა უნდა არა. ალლაჰმა გადავაგარჩნო ეგეთ რაღაცგან. ამინ. მე ძმებო, სალაფები იძახდნენ. სალაფები არიან პირველი თაობა ძმებო, როგორც საჰაბები და ასე შემდეგ. ისინი იძახდნენ ერთ სალაფთან მოვიდა ხალხი და უთხრეს მოუყვეს მაგას ზოგიერთ ხალხის მდგომარეობაზე. როგორი იყო მათი მდგომარეობა ძმებო? როცა მოდიოდო რამადანი, ჩვენ ხალხს ვიცნობთო, როცა რამადანი მოდისო, ალლაჰს იხსენებენ, ნამაზ იწყებენ, მარხულობენ, ალლაჰს იხსენებენ, ყურანს კითხულობენ, კაი საქმეებს აკეთებენ. როგორც კი რამადანი დამთავრდებაო, ავიწყებათ ალლაჰი. არ არიან ისეთი როგორც რამადანში. რა თქვენ სალაფები ამ ადამიანზე? ბი'სალ ყაუმ. ბი'სალ ყაუმ რას ნიშნავს მეგო რომ რა ცუდი ხალხია. სალაფები ამბობენ ეგეთ ადამიანზე, რა ცუდი ხალხია ეს ხალხი. ლა იარიფუნა ალლაჰ ილლა ფი რამადან. არიცნობენ ან არ აღიარებენ ალლაჰს გარდა რამადნისგან. ეს არის ძალიან დიდი უბედურება ძმებო. მე სალაფები იძახდნენ ძალიან კაი ოქროს სიტყვები აქვს, ოქროს სიტყვები ძმებო. კუნ რაბანიან ولا تكون رمضانيا. იყავი ღვთისმოშიში ადამიანი, ანუ იყავი ალლაჰთან, იყავი იბადატში. და იყავი ანუ ღვთისმოშიში და ნუ იქნები მარტო რამადნის ადამიანი. ანუ ნუ გახსენდება შენი ღმერთი მხოლოდ და მხოლოდ რამადანში. ნუ გახსენდება ჰადისები, ყურანი, თაყვანისები მხოლოდ და მხოლოდ რამადანში. მუსლიმის ცხოვრება არ ეძმება მხოლოდ რამადანი. რამადანი რა თქმა უნდა უდიდესი თვე არის ჩვენთვის. გადარჩენის შანსის თვე და ასე შემდეგ. დიდი აჯრის მიღების თვე არის ჩვენთვის. მაგრამ არ უნდა ვიფიქროთ ეგრეთ ძმებო, რომ всё რამადანი დამთავრდა, შემიძლია მოვდუნდი. არა ძმებო. მუსლიმ ნიშნავს ღმერთის მორჩილი. თუ და ადამიანი მხოლოდ 12 თვეში ერთი თვე ემორჩილება ალლაჰს, ნუ თუ შეიძლება ამ ადამიანს დაარქვა მუსლიმი. შეიძლება მუსლიმი იყოს, მაგრამ ალლაჰის წინაშე როგორ დიდი ცოდვაა. წარმოიდგინეთ ძმებო, ადამიანი ალლაჰი ყველაზე დიდი ნებისმიერ მაგალითებზე, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ არის ვიღაცა კაცი თავის დედამისს ძალიან დიდ პატივს ცემს. უყვარს, ეხუტება, კაი საჩუქრებს აძლევს ერთი თვე მხოლოდ. დანარჩენ 11 თვე თავის დედას აგინებს, შეურაცხყოფას აყენებს, შეიძლება ხელის აწიოს, არანაირ პატივს არ ასცემს. რას ვიტყვით ამ ადამიანს? ვიტყვით ძალიან ცუდი ადამიანია. ხალხის წინაშე არავინ არ არის. ალლაჰ მოუზენას ნახეთ რა თქვა ყურანში ძმებო, მუსლიმის ცხოვრება როგორი უნდა იყოს. ალლაჰმა ყურანში ეუბნება ვის? მუჰამედს ეუბნება ნახეთ. ვა'ბუდ რაბბაკ ჰატთა იატიაკალ იაყინ. დაემორჩილე ეთყვანი შენს ღმერთს, სანამ არ მოვა შენთან რა უეჭველობა, ან შეიძლება თქვა სიკვდილი. სანამ არ მოვა შენთან სიკვდილი, ეთყვანი ღმერთს. ეს ეუბნება ვის? ალლაჰმა აზავაჯ ეუბნება მუჰამედს სალლალლაჰუ ალეიჰი ვასალამ. ასე ალლაჰმა ყურანში იძახეს: "ია აიუჰალლაზინა ამანუ ტაყულლაჰ ჰაყყა ტუყატ ვა ლა თამუთუნნა ილლა ვა ანტუმ მუსლიმუნ." ey თქვენ რომლებიც ირწმუნეთ, გეშინოდეთ ალლაჰის ღირსეული შიშით, ანუ როგორც საჭიროა. და არ მოგტეთ გარდა თქვენ რომ თქვენ იყოთ რა ვინ მუსლიმებიო. ეს არის ძმებო მუსლიმის ცხოვრება. მუსლიმი ნიშნავს ღმერთის მორჩილი. ყოველთვის 24 საათი. არა ყოველი დღე ძმებო, არამედ ყოველი საათი. ალლაჰ მოუზენაესმა ყურანში თქვა: "ინნალლაზინა ყალუ რაბბუნა ალლაჰ." ჭეშმარიტი ისინი, რომელიც თქვეს რომ ჩვენი ღმერთი ალლაჰია, თუმმა სტაყამუ, მერე გამაგრდნენ, ანუ გამარდნენ რაზე ძმებო? თაყვანისცემაზე, იბადაში გამაგრდნენ. ფალა ხაუფუნ ალეიჰიმ ვალა ჰუმ იაზანუნ. ალლაჰის სიტყვას გვაძლევს რაზე ძმებო? ეგეთ ადამიანს რა მოუვათ მაგას შიში არ შეეხებათ აღსასრულ დღეს. და ისინი მაგათ ანუ არადოს იქნებიან რა, ანუ მწუხარებაში. ალლაჰმა გაგხოლოს მაგას შორის. ანუ ჯანნაში ძმებო. ალლაჰ აზავაჯალ ყურანში იძახის: "ინნალლაზინა ყალუ რაბბუნა ალლაჰ თუმმა სტაყამუ." ჭეშმარიტი ისინი, რომელიც თქვეს რომ ჩვენი ღმერთი ალლაჰია და მერე გამაგრდნენ ანუ დადგნენ მყარად, თათანაზალუ ალეიჰიმულ მალაიკა. მათზე ჩამოდიან ანგელოზები. მაგათა მომდიან ანგელოზები ალლაჰის ბრძანებით. "ალლა თახაფუ ვა ლა თახზანუ." და როცა შედიან ხალხი ჯანნაში, ანგელოზები ევნებიან ამ ხალხს, ანუ გეშინია თუ.
და ნუ იქნები თქვენ წუხარებაში, რატომ? ჯანნატში ხართ. მერე ვა აბშირუ ბილ ჯანნა ალლათი კუნტუმ თუადუნ. და გიხაროდეთ ჯანნათი, რომელიც ალლაჰმა თქვენ შეგვედათ. ეს ეხება რომელ ხაზს მებო, რომელიც იწმუნეს, მერე თუმმა სტაყამუ, მერე გამაგრდნენ ალლაჰის გზაზე. მერე მებო, ჩვენ როგორც ვიცით, უნდა ვიყოთ ალლაჰის მიმართ მადლიერნი. და თუ ჩვენ ეხლა მოვდუნდებით და ისევ დავბრუნდებით იმ ცოდვებში, რომელიც ჩვენ ვაკეთებთ რამადანამდე, ჩვენ არ ვიქნებით მადლიერი ხალხის შორის. იმიტომ რომ ალლაჰს აზზა ვა ჯალ არ უყვას მადლიერი ხალხი, არ უყვას უმადური ხალხი. შეიტანის ერთ-ერთი მიზეზი რა არის? რომ შეიყვანოს ხალხი ისე მდგომარეობაში, რომ ალლაჰის წინაშე იყოს არამადლიერი. შეიტანმა რა უთხრა ყურანში? ალლაჰს ვალა ტაჯიდუ აკთარუჰუმ შაკირინ. შენ ვერ ნახავ მაგას შორისო უმეტესობას, ხალხის უმეტესობას ვერ ნახავ შენს მიმართ შაკირიანი, მადლიერი. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა მადლიერი მიყოს ალლაჰის წინაშე, უნდა გავაგრძელოთ იბადათი, უფრო მეტიც უნდა მოუმატოთ. სალაფები ასევე იძახდნენ ძმებო. ჰასიბუ ანფუსაკუმ ყაბლა ან თუჰასაბუ. თქვენი თავები, თქვენი თავის რა შოტი მიეცითო. განკითხვა მიეცითო. შეხედეთ თქვენ თავებსო. ანაზღაურობ ასე ვთქვათ, შეხედეთ თქვენ თავებსო, სანამ თქვენ შეხედავენ. როდის მებო? როდის მებო? ასასულ დღეს. ზინუ თქვენი კარგი საქმეები აწონეთო. ყაბლა ან თუზანო. სანამ თქვენ არ აგწონიანო. فإن اليوم عمل ولا حساب. იმიტომ დღეს არის საქმეები და არანაირი განკითხვა. وغدا حساب ولا عمل. მაგრამ ხვალ იქნება განკითხვა და არანაირი საქმე. ერთ სალას ყავდა ერთი მეგობარი, რომელიც მოიყვანა სასაფლაოზე. თავის მეგობარი იყო, მაგრამ ჯაჰილი მეგობარი იყო, ცოდვებს აკეთებდა და ასე შემდეგ. და უნდა თავისი ზმაკაცისთვის ხეირი უნდა. რა გააკეთა? აიღო ხელი თავის ზმაკაცი, წაიყვანა სასაფლაოზე. კაი გაკვეთილი მისცა თავის ზმაკაცი, იმიტომ წუხას, გულისტიო მაგაზე. და როცა აჩვენა სასაფლაოზე, კითხა მაგას, რომ შენ რო იყო იმ კაცის ამ ხალხის ადგილაზე, რა სიზავდიო? რისი სურვილი გექნებოდაო? იმ ადამიანმა თქვა, რომ მე ხა სურვილი მექნებოდა, რომ დაუბრუნდე და კეთილი საქმეები გავაგრძელო. და მისი მეგობარი მაგას ეუბნება, რომ შენ ახლა ხარ იქ, სადაც გინდა რომ იყო, გააგრძელე შენი კეთილი საქმეები. სანამ ჩვენ ცოცხალები, ეხლა უნდა გავიწყოთ გახსენება. ალას ხორო ჩვენი გულები გაამაგროს. ალას ხორო ჩვენი იბადათი უფრო იხლასიანი გახადოს. ალას ხორო რახან შეიტანები გამოვიდნენ, დაგვიფაროს მაგათგან. მერე ძმებო ნახეთ. გავიდა რამადანი, გავიდა ერთი მარხვა, ვაჯიბი მარხვა გავიდა და ჩვენ ახლა დაგჭა მეორე მარხვა. აბა ვინ გამოიწვევს რომელი მარხვა გვაქვს ჩვენ ახლა? მარხვა არ მთავრდება. ვინ იცის? შავაზ არ ვლაპარაკობ. შავაზი ვილაპარაკებ, მაგრამ კიდე ერთი მარხვა არის ძმებო. არის მუდმივი მარხვა. ვინ იცის? ეგას, მაგრამ კიდე არის მაგაზე უფრო მუდმივი მარხვა, რომელი? მარხვა ძმებო არაბულად გაშინსნავს მანუ. მანუ ნიშნავს აკრძალვას. ცოდვებისგან აკრძალვა ძმებო. მარხვა არ არის მხოლოდ ვაჯიბი მარხვა რამადანში. ასევე გვაქვს ძმებო უფრო ხშირი მარხვა, ეს არის ცოდვებისგან მარხვა. ადამიანი უნდა ახსოვოს, რომ ყოველთვის არის მარხვაში. ყოველთვის თავის უგზალავს ცოდვების გაკეთებას. და ასევე როგორც თქვენ თქვით ძმებო, შავალის ორშაბათი და ეგას არის, რა თქმა უნდა, სუნნათში. მერე ძმებო, ეხლა ნახეთ, ალლაჰმა აზზა ვა ჯალმა, ნახე რა სიბრძნე არის ძმებო. დამთავრდა მარხვა, პატარა შევისვენეთ და ეხლა მოვიდა რის თვე ძმებო, შავალის თვე. ჩვენ რა ვთქვით წინაზე ძმებო, აი ცოტა ხნის წინ რა ვთქვით, რომ კარგი საქმე რამადნის მიღების ერთ-ერთი ნიშანი რა არის ძმებო, რა ვთქვით? ხმა მოიღეთ, რა ვთქვით? არ უბრუნდებით და კიდე რა? რომ კეთილ საქმეს ვაგზელებთ. როცა რამადნის კეთილ საქმეს ვაგზელებთ, ესე იგი ეს იმის ნიშანია, რომ ალლაჰმა მიიღო ჩვენი მარხვა. ეხლა მოვიდა შავალის თვე. შავალის თვეში არის სუნნათი ძმებო მარხვა 6 დღე. შუმამა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამმა თქვა: მან სამა რამადანა, ვინ იმარხულა რამადნის მარხვა. thumma atba'ahu 6 min shawwal, მერე მაგის მერე იმარხულა 6 დღე შავალის, kana kasiyami ad-dahr. მაგას აქ ისეთი მარხვა თითქოს იმარხულა თლიანი წელი ძმებო. ამიტომ ალიმები თქვენ ძმებო, რომ ასევე ერთ-ერთი რამადნის მიღების ნიშანი რა არის, როცა ადამიანი მარხულობს შავალის 6 დღეს. ცოტა ხანი შავალზე ხალ ვილაპარაკოს ძმებო. ზოგიერთი ხალხი შეიძლება ავათ არის, შეიძლება ეზარება ეგრევე 6 დღე მარხვა, შეიძლება უნდა მაგას შესვენება. ეხა ხაშლამის ჭამა და ასე შემდეგ გულობა უნდა და ასე შემდეგ. პრობლემა მაგაში არ არის ძმებო. შუმამა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამმა ჩვენ მოგცა დრო, ალლაჰმა მოგცა დრო, რომ
ამ თვეში მთლიან ერთ თვეში 30 დღეში 6 დღე ავირჩიოთ. ჩვენ გვაქვს ასევე ძმებო იხთიარი გვაქვს. ჩვენ გვაქვს ანუ არჩევანი. შეგვიძლია ვილოცოთ 6 დღე ზედიზედ, შეგვიძლია ეს 6 დღე გავანაწილოთ მთლიან თვეზე. ან შეგვიძლია იმართოთ ორ შაბათს და ხუთ შაბათს, როგორც არის სუნნათი. ასევე მაგაზე კიდევ უკეთესი რა არის, როგორც ჩვენ ახლა დღეს აი ხო შევიკრიბეთ. ასევე კაი იქნება რომ ხანდახან შევიკრიბოთ მაგალითად შავალის მარხვაზე. ალჰამდულილlah ჩვენ ყველა ჯგუფები გაქვთ WhatsApp-ში და ასე შემდეგ. ერთმანეთს მიწერეთ მაგალითად, როდის აპირებთ მარხვას მაგალითად, ხო? მოდი თქვით რომ მოდი აი ამ დღეს ვიმარხულოთ. ერთმანეთს დავეხმაროთ. ალლაჰმა ყურანში რა თქვა? "ვა თაავანუ ალალ ბირრი ვა თაყვა ვა ლა თაავანუ ალალ ითმი ვალ უდვან." ერთმანეთს დაეხმარეთო კარგ საქმეებზე, ნოეხმარებით ცუდ საქმეებზე. ამიტომ ალჰამდულილlah ეხლა ჩვენ ყველანი ერთმანეთს ვეხმარებით. ჯუფი გაქვთ, დანიშნი დრო მაგალითად, მოდი ძმაო, ხუთ შაბათს ვიმარხულოთ. ერთად გავაკეთოთ იფტარი. მაგას რა ჯობია? ნახე ძმებო, შრომამოს ասամ თქვა რომ თუ ვიმარხოთ მხოლოდ 6 დღეს, თითქოს ჩვენ ვიმარხულეთ ძმებო მთლიანი წელი. მთლიანი წელი რამხელა მარხვა, რამხელა დიდი მადლია ძმებო. ანუ დღე არ გავიდო რომ შემარხულოთ. ზოგიერთის მასშეველი ავაც არის. შეიძლება მაგალითად რამადანში ან ქალს, ან კაცს ქონდა რაღაცა ვალი. შეიძლება მაგალითად ქალი იყო ორსულად და ვერ იმარხულა რამადანში. ან კაცს შეიძლება რაღაც ავად იყო კუჭის ტკივილი და ასე და ვერ იმარხულა რამადანში. და ეხლა მაგალითად ჯერ უნდა ანაზღაუროს რამადის დღეები, ხო? და მე უნდა იმარხულოს შავალი. რა უნდა გაკეთოს? ჯერ რა თქმა უნდა ანაზღაუროს. სიტყვაზე ძმებო ადამიანი ვერ ასწრებს შავალის დღეში, ვერ ასწრებს ანაზღაურებას. ამ შემთხვევაში პრობლემა არ არის. მაინც ელოდება ამ ადამიანს მაგის მადლი, შავალის თვის მარხვის მადლი. რატომ? ალიმებმა თქვეს რომ თუ ადამიანს ქონდა ანუ სერიოზული მიზეზი, რომ ანუ ვერ მოასწრო შავალის თვეში რამადნის თვის ანაზღაურებას, რომც გავიდე შავალის თვე და იმარხულეს ეს 6 დღე, მაინც მაგას ჩაეთობა ეგ აჯრი. იმიტომ ალლაჰ აზავაჯალ უდიდესია და ძალიან წყალობელია ჩვენს მიმართ. ალლაჰს ხოვრო ძმებო რომ ჩვენი იბადათი უფრო ძლიერი გახადოს. ალლაჰს ხოვრო ძმებო რომ ჩვენი იბადათი უფრო იხლასიანი გახადოს რამადის მერე. ალლაჰს ხოვრო ჩვენი გულები ან ჩვენი თავები არ მოგცოს იმის შანსი რომ ჩვენ მოვდუნდეთ. ალლაჰს ხოვრო რომ ჩვენ დაგვიფაროს ნებისმიერი შეიტანისგან. ალლაჰს ხოვრო ძმებო რომ ჩვენი ეგეთი შეკრებები უფრო ხშირი გახადოს. ალლაჰს ხოვრო რომ ჩვენი შეკრებები ყოველთვის ბარაკათიანი გახადოს. ალლაჰს ხოვრო ჩვენი შეხვედრები და ასე შემდეგ და ჩვენი ძმობა იყოს ალლაჰის ხათრისთვის. ალლაჰმა ჩვენ ყველანი შეგვიყვანოს ჯანნატში, რომ ეგეთი კარგი სხდომები მან გავაგრძელოთ. სუბჰანაკალლაჰი ვა ბიჰამდიკ, აშჰადუ ან ლა ილაჰა ილლა ანტა, ასტაღფირუკა ვა ატუბუ ილაიქ. ალლაჰმა ბარაკა მოგცეთ.